Chiuatrem șudobis, mă gândesc, mă bit oelas, nasnob dros, nasnobi adgilidan, vitrept, ca de ce mai chiuatre, ertulul nebaze. Tradițiul lot meie, bedoize gautro, bitre, chiuatre, s-a zhot, iar le aric nebatre, chiuatre, tanerta, tiki, hoalidan, s-a dat guprundeba, dar gurt oulti, s-a interesat și narsi, în dembra al peruan, teme, bitatul programa goli, s-a salomi, gaut, chiuatre, gatare, chiuatre, ertulul nebaze, da, vorbea bit pe urmnișnul, o informație, sky kept. Mintați, arvat gine, chiuatre, peruanist, umrebida, cu ketro, muzeum, bisarta, chiuatre, s-a cartolul, gurt oulti, cuireul, itahnișnaus. Chiuatre, umrebiari, elene, ahudiani, s-a muzeum, mis menegeri, cauton, tamila, te udorazi, mă gândesc, bit cauton, tamila. Așa că avem în Shulis, Helnebis Muzeu, Misa Gampena Departamentis, Helm Tronelli, Helnebis Sodneobis Doctori, Kabutoni, Leila Tituașuli, Didimat Lubarom, Harčuen, Tanerta, Mirelisa, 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 Perbednieri, oșenul însla, camșvilier, care moși. Dar când îmi prometat minda, dedi madlova mugi hadot, imistuisro. Storet trevandul dres, tramet mais, muzeum a bisaierta șovis, o dres mumit sviet. Istarit, ecuela muzeum, ismușak, esatuis, salset, mișdelovani tariria, dar mi minda, visargevlo, șem trovit, miulot, socuela, șem scolega, strevandeli dre, zarmate pe piusul, otavian, șomit, sakmiano, pașida. Nu vă spunem tu rugori că pe băile neahvedieni sah muzeum bian, ieșe să niște tarii, sunt negrano pitu de drum. Că ne-am titkis helic helic adi, sunt mult cândat velit holme rodis dat geba estre, es gazat hulis pșonieri dre, da, ragun izvierbe pșavat arep tam period, și nu rat cum da dres, muzeum nu vă hrati misar o șabatia, da, da, sunt negrisi, a fi laic neva, da, tu aliere blistuis, da, umorul s-a hureba upasut, dar acei heba, ureul este parc lepsi, ciun, gatvali se nebuli, kvapšim, de gioni se e bebi, ciat ardeba, nervi muzicaluri, uli, starci nebul, mostavleta, s-a hurte pianul muzicii, concerti, s-a dat ciua, mirași, uli, oba poezii, s-a ramo, s-a dat tavis, lexeps, aikitraus, poeti, Media Janashvili Triton, da, șemdec, da, gurgineps, ajam, Gvideus, Elinia Hledianis, Uahluisi Megubis, Henrik Neigausis Baži, Romelic Namobzandeba Izraelidan, Slava Neigausi, da, Čarat Areps, Saportepienu, Musikis Koncerts, Romelis Niecuneba, Nigelze Bisclani, Sertetum Șenier, Starnumat Genel, Selinia Hledijani, Sah Muzeumis, Misi Hatruis, Ilne Bisada, Misi Šemuk Medebis, Dip Tawanis Femblis, Kavaduni Marina, Negauzis, Hsonas, Nesuneba, Es Sahamo. Da, amiti Dagui Kundeba, mai Sučeni Ireuli, Sajta Šori Sutri Sadme, Misuni, Romeli, Srunusa, Sajase, Rudune, Bitvelo, Devodita. Nu mă contactează, Anumit că idou prud metate, si tai is tradiția zgârțel de bău prost oret rămau de bai, si tai is araciule brevit ina prebis ștamu mavlebi, agrzele bel, megobruba sah muzeum, tanda rugoțki mău hărhtebat, au țerubă ceamu de anhume de moin ahule ben am sah, da, dar e ben concert, rațe salien, sasiamu luada, Italian, Argia, Cueri Muzeum, este Cueri Usmenel, este Stuța, nu ți-ai zis, tu ești un sah muzeum, pata ra, da, ma urebel să veri, da, zi, magram, nu, vinți modis, e Italian, ma opilia, da, mi da budi și mă uha, do coi la psuhă, să nu fac un da, da, ver modis, homes, concert, epse. Sit sah muzeum, mi se tot, dar sta,
Ilenes Carter, Calvadonie, Ilenes Carter, Solebis, Tridale, de Garda Istola, Calvadonie, Ilenes Carter, Solebis, Samuldat, Hutmeris, Lis, Uzdat, Dek Empers, Dumpe, Nasadra, Samuldat, Hutmeris, Lis, Tramet, April, Tramet, April, Mitapa, Debis, Trio, Gaius, Nasaf, Museumi, Masicot, Lishive, Sahli, Sah, Museum, Matkondakt, Seul, Magra. Ai, da, utria teulit eli, sora, am sahli, da, upedek imersi se subeba utria teulit eli, rad, e sahli, sora, sam diridia sahli, si zgareši, anu muzeumi. Ce-i ce-i Ac oza perisevi sa si unahuli da gantar se vuli, roborcez, patrosic, tocleși. Ce gide da obunde bit muzeul mistema asta, alții od visovrat, im honizi uzrumski, da gaimarte, ba da, sa gaimarta, tu sa mamam de reutan da kaușire bit, sa interesu așa, o amiranișul sa halobis, muzeul tanda kaușire bit, o cohteba muzeul. Cite, ce-i biroul scolului s-a dit Marlubas Mogahsenet, Akmoce, Visat, Vista, Minda Visar Geblusim, Trojit, Ola, ce-i colegas Miulot, Trevandeli, Treromel, ce-i tu, Zalien, Nișno, Lovania, Zalien, Gansa, cu trebuie tu, M.Z.D., Bitam, Tristuis, Ovel, Tramet, Maisiden, Tramet, Maisamde, ce-i tu, Nișno, Lovania, Indenat, Nișno, Lovania, Tarigia. Ვცდილობთ, რა შეიძლება უფრო საინტერესო და დატვირთული კვირეული შევთავაზოთ ჩვენს დამთვალიერებელს და ეროვნული მუზეუმი უკვე 10 წელია რაც შექმნილია და მასში გაერთიანებული ყველა მუზეუმი რაღაცა გარკვეული ან ახალი გამოფენით ან ღონისძიებით ხდება ამ თარიღს წელს შალვა ამირანაშვილის სახელობის ხელოვნების მუზეუმს და ცოტ პატივი გაიხსნა ეს კვირეული გუშინ 17 მაისს ჩვენ გახსენით ვიტალი კაპანაძის საიუბილეო გამოფენა ბატონი ვიტალი გახლავთ ქუთაისელი მხატვარი მისი 70 წლის იუბილესთან დაკავშირებით მოეწყო ეს გამოფენა და ნიშანდობლივია რომ ჩვენ ერთ-ერთ პრიორიტეტულ მიმართულებად გვაქვს ხელოვნების მუზეუმში საიუბილეო გამოფენების მოწყობა და მოხარული ვართ რომ წელს მიმდინარეა ეს გამოფენა თუ მხოლოდ ერთხიანი არ მიმდინარეა 7 ივნისის ჩათვლით გაგრძელდება ეს გამოფენა მე ვფიქრობ დამთვალიერებელს ძალიან საინტერესო გამოფენა ელის ძალიან ჟღერადი და ფერწერის დღესასწაულია წარმოდგენილი ჩვენთან საგამოფენო დარბაზებში მრავალფეროვნად წარმოაჩინა თავისი შემოქმედებითი გზა ბატონმა ვიტალიმ მისი სხვადასხვა ეტაპებზე შექმნილი ფერწერული ტილოებია წარმოდგენილი სხვადასხვა ჟანრში მაგრამ ჭარბობს საქართველოს და განსაკუთრებით იმერეთის პეიზაჟები არაჩვეულებრივი სითბოთი ფერწერულობით და უდიდესი პროფესიონალიზმით შესრულებული და მოხარული ვართ რომ ჩვენ საშუალება მოგვეცა რეგიონის წარმომადგენლისთვის დაგვეთმო ჩვენი საგამოფენო სივრცე საიუბილეო გამოფენისთვის და თბილისელი დამთვალიერებლები გაეცნობიან იმერეთის და კერძოდ ქუთაისის ერთ-ერთ ყველაზე თვალსაჩინო ფერმწერს რომელმაც ძალიან დიდი წვლილი შეიტანა ქუთაისის მხატვრობაში და ზოგადად კულტურის ცხოვრებაში მას უდიდესი წვლილი შექონდა და შეაქ დღემდე ძალიან აქტიურად და ნაყოფიერად მოღვაწეობს ბატონი ვიტალი ზოგადად რაც შეეხება ჩვენ მიმართულებას კვირეულთან დაკავშირებით იცით ამჯერად ჩვენ წარმოდგენილი გვაქვს პერსონალური გამოფენა მაგრამ მინდა აღნიშნო ჩვენ ყოველთვის როდესაც გვაქვს მუზეუმში გამოფენები რომელიც ასახავს ჩვენივე კოლექციებს საქართველოს ეროვნული მუზეუმის არა მხოლოდ შალვა ამირანაშვილის სახელობის ხელოვნების მუზეუმის კოლექციებს მაგრამ შეიძლება იყოს სხვა მუზეუმების კოლექციები წარმოჩენილი ჩვენ დროებით საგამოფენო სივრცეში ყოველთვის თან დართულია ძალიან საინტერესო საგანმანათლებლო პროგრამა და საგანმანათლებლო მიმართულება ერთ-ერთი ყველაზე პრიორიტეტულია ეროვნული მუზეუმის მოღვაწეობაში და ძალიან მოხარულები ვართ რომ
uamravi scolebidan modian bavshobis skolis mosstavlebi. Magram skolis mosstavlebistvis da gansakutrebit pro patarebistvis zalyan sakhalisot aris chetgenili es saganmanatleblo programa khshirat chveni programis tsamqonebi iqeneben teatralur rekvizits imisatvis rom upro saintereso datvrtuli sakhaliso gakhados bavshobistvis me aramkholot khelunebis muzeumi maks mkhedolobashi am shemtkhovashi Dimitri Shevardnadze სახელობის ეროვნულ გალერეაში არის მუდმივად ძალიან საინტერესო საგანმანათლებლო პროგრამები ყველა ასაკის ბავშვებისთვის, სკოლის მოსწავლეებისთვის, ასევე სტუდენტებს თავაზობთ, საჯარო ლექციები იმართება და რამ მართულებით ბავშვები მაქსიმალურად ჩართულნი არიან, აქვთ საშუალება დახატონ თავიანთი დამოკიდებულება გამოხატონ ჩართულობაში რომ აქტიური გახდა სკოლების ჩართულობა სამუზეუმო სკოლებში აქტიური გახდა და გაცილებით მეტი მოსწავლეს სტუმრობს და ეს აღარ არის სკოლის ჩაკეტილი სივრცე უბრალოდ მივიდეს და ათვალიეროს უკვე რაღაც განიცდის იმასაც რომ ეს არის მისი ქვეყნის თავის საკუთრება და რაღაც სხვა მოგზაურობას უჩნდება იმიტომ რომ მუზეუმში სტუმრობას კიდევ რაღაც სხვა კულტურა ჭირდება და აი ამის მიჩევას ბავშვები ალბათ უფრო პატარა ასაკიდან და მეჩვენ და ძალიან მეხარია რომ Propartul de Aris, ca repuli muzeului, muzeul ღონისძიებებით, საგანმანათლებლო პროგრამებით, ერთი და იგივე დამთვალიერებლებიც კი არაერთხელ მოვიწვიოთ მუზეუმში და იცით ძალიან სწორად ბრძანეთ რომ ეს ტენდენცია კულტურას განავითარებს. ჩამო მოზარდი ყალიბდება უკვე აი ამ კულტურით ეჩვევა მუზეუმს, ეს მისთვის ძალიან საინტერესო და მიმზიდველი გარემო ხდება. Ну ვერ წარმოიდგენთ რა მხოლოდ ბედნიერება, როდესაც ფრთხილად უნდა გაიარო მუზეუმში, იმიტომ რომ ეს პატარები არ დაგეჯახონ, მაგრამ ეს ჩვენ არ გვაწუხებს, პირიქით ეს არის ძალიან დიდი სიხარული, ის ჟრიამული ხმაური, რომელიც წესით მუზეუმში არ უნდა იყოს, ხო, მაგრამ ჩვენთვის ეს ძალიან სასიამოვნოა, იმიტომ რომ ეს იმის მაუწყებელია მუზეუმი გამოცოცხლდა. Საინტერესოა ყველა ასაკის წარმომადგენლებისთვის, სტუდენტები არიან, მე თვითონ მიმყავს სტუდენტების პრაქტიკა, სამუზეუმო პრაქტიკა, მაგრამ კიდე ძალიან ხშირად სტუმრობენ და სხვადასხვა ტიპის გამოფენები გვაძლევს საშუალებას მოვიზიტოთ ძალიან განსხვავებული სეგმენტი საზოგადოების მუზეუმში. ისეთი კატეგორია დამთვალიერებლების, პოტენციალური დამთვალიერებლები მოვიზიტეთ მუზეუმში. აი ეს არის მენეჯმენტის საკითხი უკვე და ძალიან ხშირად საუბრობ მე ხოლმე, როდესაც მიდიან სტუმრები და საუბრობ მუზეუმების პოლიტიკაზე, ძალიან ხშირად ამბობენ ეს მენეჯმენტის კუთხე, რომ უფრო მეტად იყოს წინა პლანზე წამოწეული, რომ კიდევ უფრო მეტი დაინტერესება იყოს თუნდაც ტურისტების კუთხით, ასე მართვის კუთხითაც. Რა თქმა უნდა, management უდიდესი როლი ენიჭება მუზეუმ თანამედროვე მუზეუმების მართვაში და ზოგადად გამოფენების დაგეგმვაში, იმიტომ რომ ჩვენ ვცდილობთ წარმოვადგინოთ ისეთი გამოფენები ჩვენ საგამოფენო სივრცეებში, რომელიც მიიზიდავს აი როგორც ახსენე აბსოლუტურად სხვადასხვა ტიპის დამთვალიერებელს. Შეიძლება იყოს კატეგორია, რომელსაც არასოდეს არ აინტერესებდა მუზეუმი, მაგრამ რაღაცა თანამედროვე ტიპის გამოფენით, ინსტალაციით მოვიზიდეთ ასეთი დამთვალიერებელი და დღეს მე შემიძლია ვთქვა, რომ უკვე სტუმრობენ მუზეუმს არა ერთხელ, იმიტომ რომ გაჩნდა ინტერესი და იცით
21 საუკუნის მუზეუმები სოფლიოში, ესეთი ტენდენცია, ეს არ არის მხოლოდ შემეცნების დაწესებულება, ეს არის დასვენების გართობის ადგილი, ოჯახური ოჯახისთვის დასვენების ერთ-ერთი ძალიან საინტერესო და იყო თანამონაწილე ამ ყველაფრის და ამის განცდა რაც ყველაზე მთავარია. Რა თქმა უნდა, აი ამის განცდა და ის რომ კულტურა ეს არ არის რაღაცა განყენებული ცნება, ეს არის ის გარემო, ის სივრცე, რომელიც რომელშიც უნდა იყოს შეზრდილი საზოგადოების ყველა წარმომადგენელი. ბავშვებზე საუბრობდით და მიუხედავად იმისა, რომ ქიაჩელის 12 ნომერში არც თუ ისე დიდი სივრცეა, იმიტომ რომ ამ ყველაფერი არის გაჯერებული ნამუშევრები და ძალიან ბავშვებში ვსტუმრობთ, მე ყოველთვის ხვეწა და იცით აი ჩვენთან იქ დიდი დარბაზებია და იბრძნობა უკვე საგრძნობია თან რომ რაღაცა ბავშვი არ დაგეტაკოთ შეიძლება ახლა წარმოიდგინეთ ჩვენთან არის ჩვეულებრივი ბინა საცხოვრებელი რომელიც რომელშიც ცხოვრობდა კალბატონი ელენე და აი ამ სივრცეში ამ ბავშვები რომ მოდიან თქვენ უნდა ნახოთ როგორი რუდუნებით ექცევიან ყველაფერს იცით და ვაფრთხილებ რომ კალბატონმა ელენემ ეს თქვენ საჩუქრად დაგეტოვა დაუტოვა თავის ხალხს, ანუ დაგიტოვა თქვენ. უნდა ნახონ ეს თქვენმა შვილებმა, შვილიშვილებმა და აი ცოტა ახლოს არეკარებიან არაფერს, მაგრამ მაინც შრეამულია და ძალიან სასიამოვნო შრეამულია, იმიტომ რომ იცით ისე მოსწონთ ბავშვებს ეს გარემო, აინტერესებთ ხელოვნება, რომ მერე თავიანთ მშობლებს ეუბნებიან, რომლების ნამყოფი არ არიან სახლ-მუზეუმში და მერე უკვე მასწავლებელთან ერთად კი არა, თავი თავის მშობლებთან ერთად მოდიან ისინი სახლ-მუზეუმში და აი ასე გრძელდება და ასეთი ძალიან სასიამოვნოა ის ფაქტიც, რომ ჩვენ თვით რეკლამას ვეწევით, იცით, აი რამდენი უცხოელი ჩამოსულა სხვადასხვა ქვეყნებიდან და უთქვამს, რომ აი მე მომასწავლეს და მიწვეს, რომ მოხვდები საქართველოში, აუცილებლად მიდი ელენე ახვლედიანის სახლ-მუზეუმში. ეს იცით რამხელა ჯილდოა ჩვენთვის, რომ აი ასე ელენე ახვლედიანის სახელი და გვარი ეს ნიშნავს, რომ ბუნებრივია. რა თქმა უნდა, მაგრამ იცით, აი ასეთი ინტერესი და განსაკუთრებით აი თქვენ სწორედ აღნიშნეთ ის, რომ ძალიან კარგია, რომ ბავშვები მოდიან. სტუდენტები მოდიან და ძალიან დიდი და თან უკვე უმეგობრდებიან, იცით, მუზეუმს და არაერთჯერადაც მოდიან. რა თქვენ ეთვალიერებინებთ ხოლმე, მე ბევრჯერ ყოფილვარ თქვენთან და დიდი სიამოვნებით კიდევ ერთხელ გესტუმრებოდი. აი, თქვენთან ერთად დავწერეთ დიდეტალურად. ძალიან დიდი სიამოვნებით მიგიღებთ. კი, რა თქმა უნდა, პირადად მე ჩემი თანამშრომელი მანანა რობაქიძე ორნი ვართ თანამშრომლები და აი უწევთ მექსურობას და დიდი სიამოვნებით ვაკეთებთ ამას, იმიტომ რომ ცეთა ხედავთ მათ ანთებულ სახეს რომ შემოდიან მუზეუმში წასვლა აღარავის აღარ უნდა ეს ძალიან სასიამოვნო და ძალიან კლასიკური მუსიკის აღამოები გაქვთ ხოლმე ძალიან ხშირად იმართება ჩვენთან ეს აღამოები არაჩვეულებრივი ჟღერადობის როიალია რომელიც ხათაშორის ბატონმა ოთარ-თაქთაქიშვილმა აჩუქა ქალბატონ ელენეს ეს არის ბლუტნერის ფილმის როიალი რომელსაც ყოველ წელიწადს უწევთ შეკეთებას და ობენ და ამაში დიდი მადლობა მინდა არაერთხელ ვამბობ და კიდევ დიდი სიამოვნებით ვიტყვი ქალბატონ ანა დოიჯაშვილს რომ ძალიან გვეხმარება ამ ხრივაც და რომ მოდის აი თვითონ ყოთითეულ სიმცითეულ აი ისეთი რუდუნებით უბრის რომ ვიცით რომ შენ თვითონ უნდა გაწმინდო ეს როიალიო დამოგებულა არ უნდა გაწმინდოს ვიცით აი იმდენად რაღაცნაირად სხვანაირად ეს არის ისი ხალხი უკრავდა იმ როიალზე ხო რიხტერი ნეიგაუზი მარია გრინბერგი სტაპოვიჩი მართავდა აი კონცერტებს და ეს იყო სახლი სადაც ყოველთვის შეეძლო ქართულ ინტელიგენციას მოსვლა ერთმანეთთან შეხვედრა საუბარი და არა მარტო ქართული ინტელიგენციას ხათაშორის არსებობს საღამოების და არაერთი ჩანაწერი არსებობს და მუზეუმი ის მარტო დამთვალიერებლით ძველია მუზეუმის გაცოცხლება აი ასეთი სახის ღონისძიებები ეს ძალიან კარგია და ძალიან აცოცხლებს მუზეუმსაც და აი ცოცხალი ეს არის ცოცხალი ორგანიზმია მუზეუმი და ამით გრძელდება ელენე ახვლედიანის სიცოცხლეც იცით ეს არის ხელთუქმელი ძეგლი რომელიც თვითონვე დაიდგა თავის სიცოცხლეში ქალბატონმა ელენე და იცით რამე დავამატებდი ქალბატონ თამილას არ შემიძლია არ თქვა ჩემთვისაც ეს არის ერთ-ერთი უსაყვარლესი ადგილი სადაც თუკი მაქვს დრო აუცილებლად მივდივარ შესანიშნავ საღამოებზე
და ის რომ დღეს ელენე ახლედიანის სახლ-მუზეუმი აგრძელებს სიცოცხლეს და თითქოს მისი სული ტრიალებს იქ ალბათ ძალიან დიდი წვლილი ამაში ქალბატონ თამილას მიუძღვის, იმიტომ რომ ღირსეული დიასახლისი გახლავთ აი ამ სახლის და ის აურა, ის არაჩვეულებრივი ატმოსფერო, რომელიც სუფევს უდიდესი სიყვარული, სითბო, ზრუნვა. Ეს იმდენად ჩემთვის წარმოუდგენელია ცხოვრება მუზეუმის გარეშე და ჩვენ ვცდილობთ, არ ვიცით რამდენად გამოგდის, მაგრამ რაც შეიძლება მეტი ადამიანს გადავდოთ ეს ჩვენი ესეთი მუზეუმის პაციენტი. არ შეიძლება. არანაირი საქმე. თუ სიყვარულით არ აკეთებს საქმეს, ის საქმე არასოდეს არ გამოვა, იცით? და ამიტომ მის უმეტეს სახლ-მუზეუმი, იცით, ის თუ არ გიყვარს, მოითხოვს სიყვარულს, მოითხოვს პატივისცემას. Da, amitom. იმას რომ ძალიან დიდი გამოსტივება გაქვს. ის შეიძლებოდა რომ რაღაცა სხვა სამსახურში და იგივე ლელასაც ჰქონდა საშუალება. ნებისმიერ ჩვენ თანამშრომელს უფრო შეიძლება მაღალ ანაზღაურებაში, მაგრამ არ გვინდა, იცით? აი ჩვენ გვინდა ჩვენი მუზეუმი, ჩვენ გვიყვარს ჩვენი მუზეუმი და აი ამდენი წლის მანძილზე მე ბედნიერი ვარ, რომ მუზეუმის თანამშრომელი ვარ და ღმერთო მომცეს დიდი ხნის სიცოცხლე, რომ ვემსახურო 80-ზე ჯანმრთელობა და დიდი მადლობა. 80-ის დიდი სიცოცხლე კიდევ დიდხანს ემსახუროთ ეს ერთგულად. ძალიან მინდა. როდესკენ ერთი კითხვა დამჭეს ამ დაგემშვიდობებით, ცოტა რომ დაგვჭა და მინდა კითხო, თუ გაქვთ ურთიერთობა რეგიონების მუზეუმებთან და თუნდაც ბიბლიოთეკარებთან, თუნდაც მუზეუმების ხელმძღვანელებთან და აი ეს მეგობრული დამოკიდებულება ის მაინტერესებს. იცით რა, აი გუშინდელი ჩვენი გამოფენა მე იმდო აღვნიშნე განსაკუთრებით, ეს ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია. გვაქვს ურთიერთობა იქიდან გამომდინარე, რომ საქართველოს ეროვნულ მუზეუმში შემავალი მუზეუმები არამხოლოდ თბილისში გახლავთ. ეს არის ვანის მუზეუმი, ახალციხის მუზეუმი, სვანეთის მუზეუმი, რომლის რეაბილიტაცია მოხდა ახლახანს და ალბათ ერთ-ერთი ყველაზე გამორჩეული მუზეუმია დღეს საქართველოში, სიღნაღის მუზეუმი, ბევრი სხვა რეგიონალური მუზეუმებია ჩვენთან გაერთიანებული, აქედან გამომდინარე ბუნებრივია ჩვენ გვაქვს ეროვნულ მუზეუმს მუდმივი კონტაქტი და იმართება ღონისძიებები. მომავალში რა თქმა უნდა ვისურვებდით, რომ კიდევ უფრო გაღრმავებულიყო ეს, გაღრმავდეს ასეთი ტიპის კონტაქტები და კარგი იქნებათ, სიამოვნებით მივიღებთ მონაწილეობას გასვლით ლექციებში. გვაქვს კიდევაც ასეთი გამოცდილება, იმიტომ რომ ეს ძალიან მნიშვნელოვანია, არამხოლოდ დედაქალაქში ხდებოდეს ყველა ეს კულტურული მოვლენა, იქნება თუ გამოფენა და აქედან გამომდინარე რეგიონებთან ურთიერთობა ალბათ მომავალში კიდევ უფრო პრიორიტეტული გახდება. შესაძლოა რეგიონებთან ურთიერთობა ჩვენ სახლ-მუზეუმსაც აქვს. წელიწადში ორჯერ ტარდება ტრენინგები ხატვის პედაგოგებისა. სხვა ამა თუ იმ რაიონებიდან ჩამოსული ხატვის პედაგოგებისა, რომლებიც ეცნობიან ქართულ ხელოვნებას და თან იცით, აი იქვე აკეთებენ ასლებს, იხატავენ ელენე ახვლედიანის პეიზაჟებს და ეს ძალიან ისეთი საინტერესო და ძალიან კარგი სამუშაოა და ძალიან გვიხარია ყოველთვის, როდესაც ისინი ჩამოდიან
ისინი ძალიან კმაყოფილები არიან და ჩვენც. Da, iti trag, arăt taumatele rosagan manatleblo programe bi regionalur muzeume bi citari gatulili da aris pure bit magalitat dmanisis muzeum si sa dat regularuat tardeba da tardeba aram holod gasuliti ture bi aram et gonistie bi da zalian mutont შობს ტურისტებს დიდი სიამოვნებით ეღებათ მონაწილეობას ამ ღონისძიებებში. Ძალიან დიდი მადლობა რომ იყავით ჩვენი სტუმრები. Კიდევ ერთხელ მოგიოცოთ დღევანდელი დღე და გისურვებთ შემოქმედებითი წინსვლა და ერთად ითხანს გამსახურებით აი ამ კონსტანტინოპოლში. Თემშობით, კეთილი სტუმრები, ჩვენ კი ვაგზელებთ ჩვენ დღეს ცოტა ხანში კიდევ ერთი საინტერესო